ჩვენ სოფელში ბევრი პრობლემა არის. თუ შეიძლება მისი გადაწყვეტა რა. კონკრეტულად რა პრობლემებია? აი სარწყავი სისტემა, წყალი, სასმისწყალი ძალიან ცუდი არის, უფილტრავი არის. ამაზე კითხულობ. ამაზე ვუშავ, ამაზე ხეკითხოს. კი, როგორ არა, გააკეთებს თუ არა და მიაქცევს თუ არა სოფელს ყურადღებას, იმიტომ ახალგაზრდებიც რაღაც პასიურად არიან. არაფერი გასახანი არა, ნუ წყლის პრობლემა არის ყოველთვის აქ.